ეს ჩემი ახალი ავტომობილია F-ის M5. როგორც დაგპირდით მექანიკური გადაცემათა კოლოფით. აი ესე დავიწყებდი ეს მანქანა რამეთ რო არ გოდეს და მომწონდეს. და რომ არ გაეცრუებინა ჩემი იმედები და ამაზე ცოტა მოგვიანებით მოგიყვებით. ეხლა ცოტა მინდა პაუზებზე ვილაპარაკო. ისევ და ისევ სპონსორის პრობლემაა დამეთანხმებით რომ საქართველოში ძალიან რთულია აკეთო YouTube-ი, აკეთო კონტენტი და არ კონდეს სხვა შემოსავალი და იყო თავიდან ბოლომდე გადართული ერთ საქმეზე, საიდანაც არ გაქვს არანაირი შემოსავალი, მით უმეტეს თუ გზასული Gambling-ს და საქართველოს ალბათ ერთ-ერთი ან შეიძლება საქართველოს ალბათ ერთ-ერთი ქვეყანაა იმ განვითარებად ქვეყნებში, სადაც YouTube-ზე არ ტეხავს Gambling-ის რეკლამა. ბოდიში მომიხდია ყველასთვის, მაგრამ ჩემთვის ეს მიუღებელია და დარწმუნებული ვარ, რომ გიორგიც ასე მოიქცეოდა და Gambling-ს ჩვენ არ გავარეკლამებდით. ხო, რაც შეეხება ჩემს ახალ ავტომობილს. ხო, ფარი მაქვს, არ გეგონოთ რომ ფარი არ მაქვს, უბრალოდ ეს მანქანა რაღაცნაირად ესე უფრო მომწონს და დავტოვე ასეთ მდგომარეობაში. როგორც გითხარით, ეს არის მექანიკური გადაცემათა კოლოფით F-ი, რაც ამ ავტომობილს ძალიან ლიმიტირებულს და ექსკლუზიურს ხდის, იმიტომ რომ სულ წარმოებულია 577 ცალი და მხოლოდ ამერიკული ბაზრისთვის. და ეს ყველაფერი ამ მანქანის შეძენას და პოვნას კიდევ უფრო ართულებდა. ჩემი მეგობრის რჩევით მივმართე ერთ-ერთ ავტოიმპორტიორ კომპანიას, რომელმაც ჩემდა გასაკვირად ძალიან მოკლე დროში იპოვა ესეთი ავტომობილი. ბევრი მოთხოვნები მქონდა, ეს ავტომობილი უნდა ყოფილიყო შავი ფერის, ნაკლები დაზიანებით, 2013 წელზე ახალგაზრდა, იმიტომ რომ ყველამ კარგად იცით ჩვენი უაზრო კანონი, რომელიც გრძალავს 2013 წლამდე გამოსული ავტომობილების გამბაჟებას და შემოყვანას, ალბათ შემოყვანას არა, გამბაჟებას გრძალავს და ძალიან უაზრო კანონია ჩემი აზრით და რაღაც ჩასწორებები უნდა მოხდეს. და რომ არა ეს კანონი, ეს ავტომობილი აუცილებლად იქნებოდა S65 აუცილებლად მექანიკური გადაცემათა კოლოფით, იმიტომ რომ S65 დარწმუნებული ვარ იმედებს არ გამიცრუებდა, იმიტომ რომ ზუსტად ვიცი რა ავტომობილიც არის და იტარებია კიდევაც. იმდენად სწრაფად მოხდა ამ მანქანის პოვნა ამ ძალიან მაგარი ადამიანების დახმარებით, რომ მზადაც არ ვიყავი, თანხა არ მქონდა, ალბათ 30% მქონდა ამ ავტომობილის ღირებულების. ეს ავტომობილი დაჯდა სადღაც $18,000 და მოკლედ ჩემზე მაქსიმალურად მორგებული პირობებით ამ ადამიანებმა მოახდინეს ამ მანქანის ყიდვა და ჩამოყვანა საქართველომდე. ამ პროცესში იმდენად სასიამოვნო იყო მათთან ურთიერთობა, რომ დავაპირე შემეთავაზებინა თანამშრომლობა. შევთავაზე და მოკლედ დღეიდან ჩვენი გენერალური სპონსორია Carex Import-ი, ავტოიმპორტიორი კომპანია, რომელიც შეგირჩევთ, ჩამოგიყვანთ ავტომობილს და გააკეთებს ამას ყველანაირი თავგადასავლების გარეშე. ალბათ ბევრმა თქვენთაგანმა იცის თუ რამდენ პრობლემა შეიძლება წააწყდა ავტომობილის ამერიკაში შეძენისას. დაზიანება, ცუდი ტარიფები, დაგვიანება და მოკლედ ბევრი სხვა პრობლემები არსებობს ავტომობილის ჩამოყვანასთან დაკავშირებით, ამიტომ მიმართეთ ამ ბიჭებს და ანდეთ თქვენი მომავალი ტრანსპორტი Carex Imports. ეხლა კი მოგიყვებით თუ რატო არის ეს ავტომობილი ასეთი დიდი იმედგაცრუება. თავისთავად გაანადგუროს ძალიან მარტივად და აქვე შემიძლია ეხა ერთი დაძვრით ცეპლენია ისე მოვწყვიტო, რომ პლიტა ფერადო საერთოდ მოწყდეს თავის ადგილზე და დაფშნას ყველაფერი. და სხვა შორის გაუკეთებიათ კიდევაც ეგეთი რაღაც საქართველოში ერთ-ერთი M6-ე აი გადართვისას ცეპლენია ფერადო როსტორეთ ფერადო მოკლედ მოწყდა და გაანადგურა იქაურობა რა და ძალიან ისეთი დეტალია, რომელიც ცეპლენი არავის ისთვის გჭირდება მაშინ მექანიკაზე ხო თუ არ იხმარ. თავი დავანებობთ იმას, რომ ძალიან რთული მოსაძებნია ამერიკის გარდა სავარაუდოდ ვერსად ვერ შეიძენთ, ცენტრს შეიძლება გქონდეს
და ძალიან მალე ცვითავს რა მოკლედ ცეპლენიას, ასევე ანადგურებს უკან ყუმბარას. DCT-ზეც კი F-ზე ყველამ კარგად იცით ალბათ რომ ყუმბარა ცოტა სუსტია და უკვე მეორე ყუმბარა ვსვლი ამ მანქანაზე, იმიტომ რომ მექანიკაზე შედარებით უფრო დიდი დარტყმები ხდება, განსხვავებით DCT-სგან და უკანა ყუმბარა მოკლედ ორჯერ შევცვალე იმ მომენტში, როცა გადავხდი რა სიჩქარე, ან მეორედან მესამეში რომ გადავხდი და ოდნავ ტრაკი ჩადო რაღაც ცოტა უსწორ მასწორო გზაზე, აი მაგ დროს მოკლედ ყუმბარა გააცამდვერა რა და მოკლედ ეს მანქანა მექანიკური გადაცემათა კოლოფით კარგავს თავის მუხამს, თავის აზრს. იდეალური ავტომობილია დიდი გზებისთვის და საკრუიზო ძალიან დიდი გზაზე წახვალ და მაგარს ისიამოვნებთ რა, მაგრამ ისევ და ისევ ისიამოვნებთ იმ შემთხვევაში თუ ეს ავტომობილი იქნება DCT კოლოფზე და არა მექანიკა. რა საშინელებებს აკეთებს, პროსტა გადართვიდან გადართვამდე, აი ეს გადაიღე. ნახე როგორ შევა. აი ხარ შევა. მოკლედ პირველიდან მეორეში რომ ვრთავთ, ეს კულისა ესე დადის. გონია რომ მოძრება საერთოდ და სადაც გადავარდე. და რატო მაინც და მაინც F-ის M5? ნუ პირველ რიგში, იმიტომ რომ ვიზუალურად ძალიან მომწონს მისი გაუმეტყველება, აგრესია და აურა, რომელიც ამ ავტომობილს გააჩნია და ასევე ის რომ ერთ-ერთი ყველაზე ხელმისაწვდომი M-ია M-ებს შორის და იმის გამო რომ ყველაზე დიდ პრიორიტეტს ვანიჭებ ყოველთვის M5-ს M სერიებში იქნა არჩეული ეს ავტომობილი. ასევე განიხილებოდა F80-ის M3, მაგრამ F80-ის M3 გაცილებით უფრო ძვირია და ვერ მოხერხდა ამ ავტომობილის შეძენა. რაც შეეხება ამ ავტომობილის ვიზუალს, ჩვეულებრივი F10-ის M5-ია, არაფერი განსაკუთრებული. დისკებს არ გავაშავებდი, მაგრამ ესეთი ჩამოვიდა და ხელი აღარ მოვკიდე. ასევე გრილიც დავტოვე როგორც არის ისე. ძალიან არ მომწონს, როცა F10-ზე და ზოგადად BMW-ზე გრილს აშავებენ, იმიტომ რომ გონია რომ რაღაცნაირად ცხვირს და აგრესიას კარგავს. შეიძლება ითქვას, რომ არის სრულყოფილი სედანი, პატარ-პატარა მინუსებით და ყველაზე ძალიან რაც ამ ავტომობილში მომწონს, ეს არის ინტერიერი. ინტერიერი შეიძლება ითქვას, რომ ყველაზე მაგარი გაგრძელება იმ ჩვენი საყვარელი BMW-ების E34-ის, E39-ის, ანუ გულისხმობ იმას, რომ ის ავთენტურობა ამ ავტომობილში კარგად არის გაგრძელებული, რასაც ვერ ვიტყვით S60-ის ძარაზე და ზუსტად ამის გამო არ მომწონს S60. ხოლო ამ ავტომობილში კი ინტერიერს საერთოდ ვერაფერს ვერ დაუწუნებთ. ერთადერთი ძალიან დიდი მინუსი ამ ავტომობილის არის ის, რომ უკან ამ ხელა ზომის ავტომობილში არასაკმარისი ადგილია რა, იმიტომ რომ მე საკმაოდ წინ ვჯდები და დიდ ადგილს არ ვიკავებ, მაგრამ მიუხედავად ამისა, ადგილი მაინც არასაკმარისია. მაგრამ აქ გვაქვს მონიტორი, რომელიც სხვადასხვა მუშაობს, თაჩი არ არის, შეგიძლიათ გზავრობისას თქვენს პატარებს მულტფილმი ჩაურთოთ. ზუსტად ეს ასეთი წარმომედგინა ჩემი მომავალი M5 ყველანაირი ზედმეტი ფუნქციების გარეშე. აი, აგიხსნით რატომ. აი აქ მაგალითად არ გვაქვს ღილაკები, ერთადერთი ღილაკი არის head-up-ის და ნუ გვაქვს ძალიან მაგარი აუდიო სისტემა Bang & Olufsen-ი, რომელიც ძალიან მაგრად უკრავს, მაგრამ ერთი დინამიკი გაგვიბუჭდა. სხვადასხვა იმიტომ რომ ძალიან ხმამაღლა უსმედი მუსიკას და ერთი პატარა დინამიკი კარების დაზიანდა. მეგონა რომ ეს ყველაფერი, ეს ნაკლები ფუნქცია, ნავაროტკა და მექანიკური გადაცემათა კოლოფი მომცემდა უფრო მსუბუქ F10-ის M5-ს, მაგრამ რეალურად ესე არ მოხდა და ყველაზე ძალიან დარწმუნებული მაშინ ვიყავი ჩემ თავში, რომ სწორი არჩევანი გავაკეთე, როცა გადავიღე M6 F სერია, მაგრამ მოუტყუდი რეალურად, იმიტომ რომ ის ავტომობილი იყო stage-ორი, M6-ში გვაქვს უფრო დაბალი სიმძიმის ცენტრი და ეს გვაძლევს უფრო სპორტულ ავტომობილს რეალურად და შეიძლება ითქვას, რომ F სერიის M6 F10-ის M5-ზე უფრო სპორტული სედანია. ეხლა კი წავიდეთ ტრეკზე და ვაპროწიალოთ ეს გასიებული M5, რა შეუძლია ვნახოთ და იმედი არაფერი არ გაგვიფუჭდება. საერთოდ არ გვემორჩილება.
აქ ჩავიდე. ჩავიდეთ. ეხლა ქვევით ჩავიდეთ. ქვევით. ოპა. საბურავი არ გასკდეს თავარია. ოპა, აქ ჩავიდე. ვეღარ ჩავალ თუ. იქ დავარტყა წრე. It was at this moment that he knew. He fucked up. აი დავამთავრეთ სამ მივასტუკეს მანქანა რა. ეს არის ჩემი ყველაზე ახალი ავტომობილი 2013 წლიანი და აქამდე ყველაზე ახალი რაც ყოლია ეს არის 2008 წლიანი CLS 63 ატმოსფერული ძრავზე რომელიც შესანიშნავი ავტომობილია და ზოგჯერ მენატრება ხოლმე ეს ძრავი იმიტომ რომ ძალიან რთულია როცა ყოლია ატმოსფერული ემები AMG-ები და ასე შემდეგ და მოიწონო ახალი თაობის ავტომობილები და ტურბინიანი ძრავი დრიფტი და მანევრი ამ ავტომობილის ძლიერი მხარე ნამდვილად არ არის, მაგრამ კარგად გაერთობით მიუხედავად თავისი მოუქნელობის და წონის. სხვადასხვა 19-იან დისკსაბურავზე უფრო კარგი ტიპი იქნება და ერთი პერიოდი ვეძებდი კიდევაც 19-იან დისკსაბურავს, მაგრამ ვერ ვნახე, ფიზიკურად არ არის. ალბათ თავის დროზე ვიზუალურად იმდენად არ მოწონდათ, რომ უბრალოდ გადაყარეს და ყველამ დააყენა ეს დისკი და რეალურად მე ეს დისკი ამ ავტომობილზე ცოტა მედიდება. ამას ემატება კიდე ის კოლოფი მექანიკური, რომელიც გადართვიდან გადართვაში ბუსტს კარგავს და მანქანა გიჩერდებათ, ცეპლენიას თქვენს გემოზე ვერ ხმარობთ, იმიტომ რომ ერთი ცეპლენის ამორტყმაა საკმარისი, რომ დაამტრიოთ იქაურობა და მე მაგარ შარში ხართ, იმიტომ რომ ამ მანქანის არაფერი არის შოვება ფაქტიურად, არც ცეპლენია, არც მახავიკი და მოკლედ მთელი თავის ტკივილია, მოკლედ ეს ავტომობილი. თუ იმეს F1 გინდათ, აუცილებლად გირჩევთ DCT-ს, რა თქმა უნდა, თუ რაღაც განსაკუთრებული მოთხოვნები არ გაქვთ და არ გინდათ რომ განსაკუთრებული იშვიათი ავტომობილი ყავდეთ, რომელიც ჯერჯერობით კლასიკა არ არის, მაგრამ მაინც უფრო ძვირია ვიდრე DCT. ოღონდ მარტო ამერიკაში. როგორი მანქანა, იცი, აი chill BMW-შნიკის, რომელსაც ჩაჭერაც უნდა, ტასაობაც, ჩილაობაც და ის ემოციები არ აქვს, რაც უნდა გქონდეს და რასაც ველოდები მე ემისგან და ბევრად უფრო კაი მანქანა იქნებოდა ჩემი აზრით, ოდნავ უფრო მსუბუქი რო ყოფილიყო. აი წარმოიდგინეთ S60-ის წონა რო იყოს ამ ძრავზე და იმ კოლოფზე, სიტყვაზე DCT ავიღოთ. ან თუნდაც მექანიკა. წარმოიდგინეთ რა სიგიჟე იქნება. ან უბრალოდ ყოფილიყო X-Drive, F1, X-Drive 550 იგივე ავტომობილია. მაგრამ მე F90-ს ვის მიყიდა BMW, რომელიც თითქმის იგივე ავტომობილია, უბრალოდ კიდევ უფრო ნაკლები ემოციებით. მოკლედ ერთი სიტყვით, არ ვიცი ამ ავტომობილს გავყიდი, დავიტოვებ თუ რას უზავ, მაგრამ გაყიდვის შემთხვევაში ძალიან დამწყდება გული, იმიტომ რომ დიდი სიამოვნებით იყოლიებდი ესეთ ავტომობილს ერთადერთ ყველაზე მძლავრ უკანა წამყვანიან BMW M5-თან მექანიკური გადაცემათა კოლოფით. მადლობა და დროებით.